ძალიან დიდი აგერა, აგერა. იძახებს მო პოლიციას. ახლა ეგერა სულ მგონი კიდე. ახლა დამწყდა. მართლა პოლიცია. მომისმინეთ ახლა. ე გაიგე ეს ორი არ შეიძლება. Не, не, снимать нельзя. Это уже частная собственность. Окей, окей, я здесь, я здесь. Руку убери. Но это несовершеннолетние. Все несовершеннолетние. Надо вызывать полицию, всех убирать отсюда. აი ორი წამი. Вы несовершеннолетние. 2 секунды, брат, რა ორი წამი. Вы мне лично кричали, что вы орали мне? დადე Одну, одну секунду, вы это. Мартла, это их частная собственность внутри нельзя. Внутри нельзя, окей, Вообще, окей. не Окей. знаешь, я вообще მომისმინეთ. იძახეს პოლიცია. ხო. ჩემი ქჩი რა შეიძლება. კი როგორ არ ამჯერა კი გისმენ წაღანაც იყვნენ პირველ ამოსული. ღარბაში რა კი, ყვები მე და შენ კი, ერთმანეთს კი კი. წაღან იყვნენ ამოსული ადმინისტრატორიც და კი. დაცვას. კი ხო და გეუბნებით გამოუძახებს პოლიციას. ვიცი, და ხო, კიდევ ესე ამევედი მე რომ არ გამეიძახოს აი პოლიცია. სიტუაციას აგიხსნი, პროსტა შეხედე როგორ რაღაცა აგერ. Две ночи, две ночи, ორი წამი, აუ. Две ночи, две ночи. მაგნე რუსული არ ვიცი რა, რაც ვიცოდი ის უთხარ, უყურე როგორ რაღაცა პირველ სიტუაცია რაც საგენ პრენეზე. Две ночи. ორი წამი გაჩიქ ხო ნუ რა. რა აქცი მაგას, არ მაგას. ვაქცევ შუღურა. შეხედე პირველ სიტუაცია იყო რომ ახალი წელი მოგვილოსეს მეორე შენობიდან რა პირდაპირ მოპირდაპირ მხარეს თუ მინდა გეხებთ არის შენობა რა და მრავალ კანონასო გვეუბნებოდნენ გოგოები ბიჭებო სულ ყველა მოხდა და ჩვენ ესე გინდა ხმრავალ რომ გაგვიგონდა ერთმანეთს ხო ხო ეთემა რა და მით უმეტეს ჩემი და ვინმე სხვისი კი არა ესე თქვენ რა მაკაშვილი ვარ მე რა ეკომაშვილი ხო და ანუ დაჟე ვაფშე რომ არ გავაფუჭდეს რაღაცა ყველანაირად კომფორტს ვქნი რომ ვინმე არ შეწუხდეს მოხდი ხო და ახალი წელია ძველი ახალი წელია პროსტო გურული ვარ მეს და გურულია რა მოხდი ორი წამი ეს ჩვენია ოჯახის წევრები ადამიანი ხო მოხდი პირველ სანამ შენახავ და როგორ რაღაცა შეგეთ ხო მოხდი ულოცავით ერთმანეთს და Две ночи, две ночи вы мне мозги делали. Вася, две ночи. Две ночи. Я заявление пишу в полицию. რომ მე მართლა მაკაშვილი ვარ და შეგეთ Две ночи вы орали. Две ночи. ორი წამი რუს შენ Чё вы улыбаетесь, ребят? Я заявление в полицию пишу просто и все. Две ночи вы орете, орете мне на ухо. Две ночи я не сплю. Я не сплю две ночи. Вася. ჩემი ძმა არის ეს და ჩემი მეგობარი მეტი რა გითხრა გამომება ორი წამი შედის რა ორი წამი რა გაგიგო აი უყურე როგორ რაღაცა ისე რომ ჩემი მეგობარი ჩემი არის მომისმინე. ხო და ჩემ ხო, უყურე აი, მაგას ვიცი დავამეგობრე. უყურე მაგას პროსტა ან ხმამაღლა მულოცე მაგის ჩემი По-русски, по-русски говори, со мной по-русски говори. Нет, Вася, полиция. Полиция заявление. И освидетельствование ты под наркотой вообще, чувак. Ты под наркотой, поедешь сейчас в полицию на свидетельствование, Вася. მეორე წელს რა თქვენ მეორე ჯერ Да. Две ночи, две ночи. შეგინება არის Я тебя все уже снял. Ты не туда, ты не попадаешь просто, Вася. რა პრეტენზიური შემოხდა პროსტა მართლა ცუდი არაფერი არ ხარ იმიტომ რომ მე ეს ვარ იქ ცუდი არაფერი არ ხარ სიყვარულის ხოლმე იყოს და კაი გაგების და კაი სიტუაცია უბრალოდ ცოტა შეიძლება გამოგიშვით რომ მეორე წელს მოგიგეთ გულოსო მინახავს ჩვენ სადღაც ხმამაღლა Это выключи, нельзя. Час.